ჩვენ მალე შემოგვიერთდება შორენა შავერდაშვილი, ჩვენი ყოფილი კოლეგა, უბრალოდ ეხლაც მე მას კოლეგად ვთვლი. შორენამ დაწერა დღეს ძალიან საინტერესო სტატუსი. ის ახლა არის საგამომცემლო სახლის სეზანის მენეჯერი, შეგიძლია მოხვიდე, ბარე მაგ არის. საგამომშვიდობისა. გვიანი საგამომშვიდობისა თუ გვიანი ღამემშვიდობისა. შორენა, მადლობა დიდი. მასაც არ უყვარს ეთერები, უნდა აღვნიშნო. და როგორც ჩანს ეს არის ნიშანი რაღაცის, რომ შორენა, ლევანი, ისინი რომ დახვდებიან ეთერებზე, როგორც ჩანს მნიშვნელოვანი ამბავი ხდება. შორენა, მოდი დღეს როგორ გითხრა უარი, ტელეფონში დავურეკე. დღეს უარს დაღდათ ვერ გეტყვი, ეს არჩევნების წინა დღეს. სამი კვირა. კი, ხო? დღეს ვერ დავმარცხდი. კარგად. დავმარცხდი. შორენა დღეს გუშინ უпростоრეთ, ხო? გუშინ გამოაქვეყნა სტატუსი, ეს არჩევნების გაყალბების ნარატივი, რომელსაც ქმნის ეს ნაციონალური მოძრაობა და მისი ტელევიზია რუსთავი 2 ეს უკვე ძალიან თვალსაჩინო, აი ძალიან თვალსაჩინო და ეს გამუდმებული, ასე ვთქვათ, ლაპარაკი ამაზე და შორენა, რომელიც ბოლო დროს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ რაღაც შეფასებებს არ აკეთებს Facebook-ზე, ისეთ რაღაც თავის საგამომცემლო საყვარელი საქმით არის დაკავებული, უცბად დილით დამხვდა ასეთი სტატუსი. რა მოხდა მას, რომ ვუთხრათ, ვისაც არ წაუკითხავს შენი სტატუსი და შემდეგ ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ არა მხოლოდ ამაზე, არამედ მე მედია გარემოზეც მინდა დაგელაპარაკო. ესე იგი, კვირას ჩვენც ვიყავით იმ სტამბებს შორის, როგორც წესი, საარჩევნო ბიულეტენების ბეჭდვაში ჩართულია ხოლმე რამდენიმე სტამბა, იმიტომ რომ კანონმდებლობის, ხო, მათ შორის სეზანი და როგორც წესი ძალიან ისეთი მოკლედ როა ხოლმე 5 დღე, ხო, კანონმდებლობით დათქმული რიცხვი დაიბეჭდოს და შესაბამისად ეს ნაწილდება და მოკლედ რო არ გავაგრძელო კვირას ესკოდან გვირეკავენ რომ იცით რა გაფრთხილდით რაღაცა დაწარმოყარები ჩაკარგած გქონდეთ ჩარაზული იმიტომ რომ ინციდენტი მოხდა ერთ-ერთ სტამბაშიო სამწუხაროდ ცერკოს წარმომადგენელმა რომ იმის დამირეკა არ ახსნა ეს რა ინციდენტი იყო ნუ უბრალოდ ვივარაუდეთ ალბათ რომ რა ვიცი ახლა რაღაცა ვივარაუდეთ ხა იმ დღეს არ მეცალა რომ რაღაცა საინფორმაციოებისთვის მიმედევნებინა ყური და მეორე დილით ნახე რა მოხდა იმიტომ რომ მითხეს ვიცი რა გუშინ მოკლედო ერთ-ერთ სტამბაშიო აი ჩვენ კოლეგა სტამბაში მოკლედ შევარდნილა რუსთავი და ნუ ჩავთე და ვუყურე ამ სიუჟეტს და ნუ ძალიან გაუბრაზდი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან შემეცოდნენ ჩვენი კოლეგები, იმიტომ რომ ყველა არის გამოწრთობილი მედიასთან ურთიერთობაში, ხო და ყველა დაგეშილი, რომ რაღაცნაირად მოიგერიოს და არ აქვს ესე გალესილი არგუმენტები და პოზიცია, ხო, რომ ამ ყოფილს უპასუხოს და დავინახე ძალიან დაბნეული სტამბის თანამშრომლები, როდესაც რაღაცნაირად ეს ძალიან აგრესიულად შევარდა ეს ეგრეთ წოდებული დამკვირვებელით რაღაც რუსთავიორის კამერებით, ცოტა მოტყუებით, იმიტომ რომ ეს კამერა ესე არ ეჭირათ და არ უთხრეს რომ ჩვენ გამარჯობათ, ჩვენ ჟურნალისტები ვართ და თუ შეიძლება შემოვიდეთ. ანუ ეს თავისთავად კანონდარღვევაა. ანუ შეიჭრნენ ტერიტორიაზე პრაქტიკულად. ეს ხო არ იყო რაღაცა საჯარო ტერიტორია, ხო ეს არის კერძო ტერიტორია და მით უმეტეს ბიულეტენების ბეჭდვის დროს ეს არის დაცული ტიპის ბეჭდვა და შესაბამისად, ნუ არ შეიძლება ესე ინტერვენცია, ხო? ნუ ესენი შეიჭრნენ და ნუ ყო ეს სიუჟეტიდან რჩებოდა შთაბეჭდილება, რომ ესე იგი რაღაცა დასტას დაავლეს ხელი, აი ზედმეტი ბიულეტენები რაღაცა თაროზე შემოდებული, რა არის ეს, აბა სადარ, მოკლედ იყო ისეთი აურზაური ამ სიუჟეტის და ძალიან დაბნეული სტამბის თანამშრომლები, რომ მაყურებელს დარჩებოდა განცდა, რომ ვიღაც რაღაცას აფუჭებს. ხო, ნუ აი ხო ხედავთ რა, ნუ რა ხდება და აყალბებენ და ნუ ეს არის ზუსტად და ეს ესე თქვათ რაღაც საშინელი შაბაშილება რჩებოდა ამ სიუჟეტიდან და ნუ არ შემეძლო მოკლედ რაღაცნაირად აი მაგას ვამბობ, გავტყდი და რაღაცნაირად მაინც დამცდა სიტყვა და ნუ არ შემეძლო ამაზე არ დამეწერა, არ მეთქვა, ხო, რომ ეს რეალურად ეს არის. და ამხნაის პროცესი ძალიან მარტივი რამეა, ეს არის ეგრეთ წოდებული რაღაც საწარმოო პროცესი, ვინც კი იცის, ანუ სტამბა, გამომცემლობა, ვისაც რა ვიცი, არჩევნები ჩაუტარებია ბოლო 30 წლის განმავლობაში, CSCOM უკვე, ყველა მიცის ეს პროცესი რასთან არის საქმე, ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერი იბეჭდება. ზედმეტობით, ეგრეთ წოდებული საწარმოო რეზერვით, იმიტომ რომ ყველა საწარმოო რგოლს სჭირდება თავისი რეზერვი იმისთვის, რომ წარმოებაში მოიმართოს, გაიმართოს და ვიდრე ეს ყველაფერი გაიმართება, აუცილებლად ფუჭდება, აუცილებლად მე ეს ასე ვთქვათ, გაფუჭებული შესაძლებელია სახსალამათი ბიულეტენებით და ასე შემდეგ და არის ძალიან ისეთი მკაცრი კონტროლის მექანიზმი, იმიტომ რომ თითოეული ბიულეტენი არის ატარებს უნიკალურ ნომერს, ანუ ეს ნუმერაცია, მაგრამ მანქანებთან გვაქვს საქმე და შესაძლოა ეს ნუმერაცია იყოს არეული. მოკლედ ეს ძალიან დეტალებში რო არ შევიდე ამ ტექნიკურ დეტალებში, ფაქტია, რომ
ეს ასე ვთქვათ, ეს არის აბსოლუტურად, ესე იგი, წიგს ბეჭდავ თუ ფლაიერს ბეჭდავ თუ რამე სხვა, არა ბიულეტინს არჩევს, არის მნიშვნელობა არ აქვს, ეს აუცილებლად რჩება მაკულატურა და აუცილებლად რჩება ნაწილობრივ გაფუჭებული, ნაწილობრივ საღი ნაწარმი, რომელსაც ჩვენ ვიტოვებთ ხოლმე ნიმუშებად, როცა ეს ეხება წიგნებს და ესე ვთქვათ, სხვა ესეთ პოლიგრაფიულ თვალსაჩინოებებს, მაგრამ არის საარჩევნო ბიულეტინების შემთხვევაში არის დადგენილი პროცედურა, რომ ეს დარჩენილი მაკულატურა, რომელიც უკვე ოლქები გასტუმრებულია და ეს ჩანაცვლებულია, ეს წუნდებული ბიულეტინები და ასე შემდეგ, რომელიც ნადგურდება, დგება შესაბამისი ოქმები, მოდის ცესკოს წარმომადგენელი და მათი თანდასწრებით ეს ყველაფერი ნადგურდება. ეს არის პროცედურა ამ არჩევნებზე, წინა არჩევნებზე, ბოლო 30 წლის განმავლობაში არჩევნებზე და ეს გადასარევად იცის ყველა პარტიამ, მათ შორის ამ ტელევიზიამ და მათ შორის ასე ვთქვათ პარტიულმა, ასე ვთქვათ, დამქაშებმაც. ამიტომ ეს იყო იმდენად, აი, როგორ გითხრათ, აი, სიყალბე, საშინელი უტიფრობა, რომელიც, მე მაგალითად წლებია უკვე ვეღარ უყურებ. უფრო მეტი შენ ეხლა და ხო, კი. შენ აღმოჩნდი გაოცნობა სეზანი ამ შემთხვევაში და პირადად შენ აღმოჩნდი ძალიან სერიოზული სცენარის გეგმის ერთ-ერთი ნაწილი. გეგმა რა არის? გეგმა არის რომ ისე დესტაბილიზაცია, არეულობა, ხავერდოვანი რაც გინდა დავარქოთ, როგორ არჩევნების გაყალბების უბრალოდ დელეგიტიმაციის გზით და დელეგიტიმაცია როგორ არჩევნების გაყალბების მოლოდინის შექმნის გზით სატყალბდება არჩევნები, იქ ბევრ ადგილზე ყალბდება, იქ ვიღაცა საყალბებს შორენა შავერდაშვილი. აი ერთი იქნება. შორენა არა, მაგრამ ნუ რაღაც გამომცემლოს მაგას მნიშვნელობა კი. ეს გეგმა, შენ გეგმაში ჩაჯექი ახლა სცენარში ერთ-ერთი. ხო, მაგრამ ნახეთ რა იყო ძალიან სამწუხარო. ნუ ეს გასაგებია რომ იქნება ზოგადად ეს ფონი, ხო, რომ რაღაცნაირად აბსოლუტური უნდობლობა რაღაცნაირად დაითესოს ამ თვითონ პროცესის მიმართ და შესაბამისად ეს თავისთავად უკვე რაღაცნაირად ანტიპოლიტიკური კი არა, ანტისახელმწიფოებრივია, ხო, რაღაცა როდესაც თავისთავად პროცესს აყენებთ, ანუ თავისთავად პროცესის დელეგიტიმაციას აკეთებთ, მაგრამ ისევ და ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ კონკრეტულ მაგალითს, ხო? ძალიან სამწუხაროა, რომ იმ დღესვე არ გასცა ცესკომ პასუხი, არ გამოვიდა და ძალიან პროაქტიულად არ გასცა არგუმენტებით პასუხი, რომ თავისთავად ის ფაქტიც, რომ როდესაც ცესკოს წარმომადგენელმა დამირეკა და რაღაცნაირად ისეთ დაფეთებულები იყვნენ თვითონ, რომ არაფერი არ მიითხრეს, ხო, აი თავისთავად ესეც არ არის სწორი პოზიცია და რაღაცნაირად სიმბოლოა ზოგადად ამ ხელისუფლების და მთავრობის, ხო, რომ ყოველთვის არიან თავის მართლების და რეჟიმში, არანაირი ასე ვთქვათ, პროაქტიული საინფორმაციო დღის წესრიგი იქნება ეს თუ რაღაცა პოლიტიკური ხასიათი თითქოს არ არის და სულ ვიგერიებთ და სულ ვიგერიებენ ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, ნუ ამ შემთხვევაში რუსთავიორს. ნუ ეს ერთი მთლიანია. ხო, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ სიმბოლოა და ძალიან სამწუხარო, რომ სანამ ესე იგი ეს რაღაცა ჩემი ეს აღშფოთება არ გამოვხატე საჯაროდ, იქამდე რაღაცნაირად არავის არ გაახსენდა, რომ ამაზე რეალურად პასუხია გასაცემი, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საარჩევნო პროცესის რაღაცა ერთი სერიოზული ამბავი, ხო? ეს უბრალოდ მე გავხდი ამის მონაწილე, თორე ესეთი ამბავი ხდება ძალიან ბევრი და სამწუხაროდ ის კი არა რომ თავის მართლება, პირიქით ძალიან სერიოზული არგუმენტებით, ჩვენთვის რომ დაგვირეკეს, უნდა ეთქვათ, რომ ძალიან გთხოვთ, სასწრაფოდ ვამზადებთ სიუჟეტს და თუ შეიძლება აუხსენით, ასე ვთქვათ, ადამიანებს, რასთანა გვაქვს საქმე, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ბიულეტინების გაყალბების ცდელობა, არამედ საქმე გვაქვს ჩვეულებრივ საწარმოო პროცესებთან და ბუნებრივ პროცესებთან და იმის მაგივრად, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად პირიქით ეს რაღაცა დაფეთებული პოზიცია და ზოგადად ამით ძალიან აგებს ეს მთავრობა და ეს ხელისუფლება ჩემი ღმერთმენით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვაგებთ სხვები, ასე ვთქვათ, სხვა აგებს ამ საზოგადოებას. მართლა ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ 6 წლის თავზე ჩვენ ისევ ასე ვთქვათ ამ საკითხზე ვილაპარაკებდით, შორენა რჩება ჩვენთან სტუდიაში, რადგან გაყალბებით დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ლაპარაკი და გაყალბებაზე ამ მითების შექმნით, ამიტომ ლადო ბოჟაძეს ჩავრთავთ, ახლა ის არის ექსპერტი, დემონოლოგი, ძალიან მაგრად ერკვევა დემონების მიერ, ასე ვთქვათ, დაგეგმილ ხაფანგებში. საღამოშიდობისა, ლადო. საღამოშიდობის. მოგესალმებით, ესე იგი, როგორ მითებს თხზავენ რუსთავიორის მეშვეობით, ნაციონალური მოძრაობა და მისი კანდიდატი, მათი, ესე იგი, რა არის ლეგენდა? როგორ უნდა გაყალბდეს მათი აზრით, სად უნდა გაყალბდეს არჩევნები? რამაც ბოლოს უნდა მიგვიყვანოს ხავერდოვან რევოლუციამდე. პირველ რიგში ალბათ დავიწყოთ იმით, რომ ჩემო კოლეგებმა, რომლებმაც გაახმაურეს ინფორმაცია ყალბი პირადობის სავარაუდო დაბეჭდის თაობაზე, უნებრივია ისინი ამ ინფორმაციას გულში ვერ შეინახავდნენ და მათ საჯაროდ ეს ინფორმაცია უნდა გამოქვეყნებინათ და გააჟღერეს კიდევაც.
თუმცა თქვენ იცით რომ სამწუხაროდ მათი მხრიდან არ იქნა დასახელებული წყარო, თუმცა ალბათ მარტივი მისახვედრია ვის შეიძლება ამ შემთხვევაში ყოფილიყო ამ ინფორმაციის წყარო, ჩემი აზრით ეს იქნებოდა ნაციონალური მოძრაობა და რაც ყველაზე მთავარია ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსი გიორგი ვაშაძე, რომელიც თავად ხელმძღვანელობდა 2005-2010 წლებში სერვისების განვითარების სააგენტო, თავად იყო 2010-2012 წლებში მინისტრის მოადგილე და კურატორი ამ სააგენტოსი და ძალიან კარგად იცის მან ეს პროცესები როგორ ხდება და თქვენ იცით რომ ფაქტობრივად 2008 წლის ორივე არჩევნებზე 2010 წლის არჩევნებზე, მათ შორის 2012 წლის არჩევნებზე ასევე სამოქალაქო სექტორი და ასევე ოპოზიცია მუდმივად საუბრობდა კალპირადობის მოწობებზე და ხელისუფლების ცვლილების მერე იცით თქვენ რომ მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებები არსებობს, გამოძიები დადასტურდა 10,000-ობით კალპირადობის მოწობა, რომელსაც წინა ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის იყენებდა. ამიტომ რადგან ეს მათთვის კარგი გაკვეთილია და თვითონ არაერთხელ აქვთ გაკეთებული, ამიტომ წამოვიდა ეს მითი, რომ თითქოს მათ აქვთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ კალპირადობის მოწობები ბეჭდება და ხელისუფლება ამით მოახერხებს არჩევნების გაყალბებას ხვალ. თუმცა ძალიან მარტივად მინდა თქვენს და რა თქმა უნდა ჩვენს ამორჩეულს აუხსნა და ჩვენს მაყურებელს როგორ ვითარდება პროცესები და რა ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ ამ თვალსაზრისით უნდა ითქვას რომ სწორედ ხელისუფლების ცვლილების მერე 2014 წელს მოხდა ის რასაც წლების განმავლობაში ითხოვდა თავად ოპოზიცია ეს იყო ბიომეტრიული პარამეტრებით ციის დამუშავება და თქვენ იცით რომ 2014 წლის არჩევნების შემდგომ საქართველოში არსებობს ბიომეტრიულად დამუშავებული ამორჩეულთა სია, რომელიც სპეციალური პროგრამის მიხედვით მუშავდება და მასში უკვე არაერთი არჩევნებია და ეს ზუსტად ეს დამტკიცებულია როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების, ასევე ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნებით, რომ ეს სია არის საუკეთესო და უნიკალური, რომელიც გამორიცხავს ყოველგვარ გაორებას, უფრო მეტი თქვენ იცით ჩვენი უვიზო რეჟიმის მიღების საფუძველი იყო სწორედ ის, რომ ჩვენს ქვეყანაში უსაფრთხოდ და ყოველგვარი სტომილების გარეშე იბეჭდება როგორც ID ბარათები, ასევე პასპორტები, ჩვენს დოკუმენტს ენდობა ჩვენი მეზობელი სახელმწიფოები და თქვენ იცით რომ ბევრ ქვეყანასა ჩვენ მხოლოდ ჩვენი ID შეგვიძლია მიმოსვლა და არავის ამ ID ბარათების სისტორეში უსაფრთხოებაში ეჭვი არ ეპარება და ასევე პასპორტების იცით თქვენ რამდენ ქვეყანას არის სწორედ უვიზო რეჟიმი და თურმე სწორედ აქ ხდება ყალბი პირადობების მოწვევის დაბეჭდა, ასევე გახსოვთ თქვენ ითქვა რომ აქ არ არის ID ბარათებზე საუბარი არის ძველ პირადობის მოწვევებზე. მარტივად რა აუხსნა და ამორჩეველს აქ ხოლოდ პირადობის მოწვევებზე არ და ვერ შეიძლება საუბარი იყოს, რადგან ამ პროცესში უნდა იყოს ჩართული წარმოიდგინეთ მთელი არმია ადამიანების და რა მაქვს ხედულობაში. ამ სიაზე და ამორჩეველთა მონაცემებზე და საქართველოს მოქალაქეების შესახებ მონაცემებზე პირდაპირ წტომა აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს. ძალიან ბევრ თანამშრომელს ამუწყებისას როცა ხდება კონკრეტული ადამიანების გადამოწვევა. ჯანდაცვის სამინისტროს ფაქტობრივად ყველა ბანკს, სადაზღვევო კომპანიებს, საფინანსო ორგანიზაციებს, ყველას ვისაც ჭირდება ლეგალური და ყველაზე მთავარია უტყუარი მონაცემები საქართველოს მოქალაქეების შესახებ და თქვენ წარმოიდგინეთ რომ თეორიულად 5 ფოტოსურათი რო არსებობდეს ეხლა გნებავთ ლადო ბოჟაძის, გნებავთ ლალიაშვილის და გნებავთ ნებისმიერი ადამიანის და იცით თქვენ რომ 12 ნოემბერს უკვე სია ჩაბარებულია და მე შემიძლია რიცხვებითაც მოგახსენოთ და დავწუნდეთ რომ ეს ყველაფერი უბრალოდ წინასაარჩევნო ტყუილია, წინასაარჩევნო მოლოდინის განცდა იმისა რომ თითქოს ხვალ რაღაცა პროცესებს ექნება ადგილი, თქვენ მიხვიდეთ ბანკში, მიავწოდოთ თქვენი პირადობის მოწვევა, გადაგამოწმოთ და აღმოჩნდეს რომ ლადო ბოჟაძის სურათია თქვენს მონაცემებში. ეს ხო წარმოუდგენელია. ეს ხო ასე მარტივად ვერ ჩავლიდა და ყველაზე მთავარი აქ შორენა მიგვია ბიულეტენებზე ისაუბრა, ვის ჭირდება ზედმეტად დაბეჭდილი ბიულეტენი საარჩევნო უბნის გარეთ. ეს ბიულეტენი ხო ყუთში უნდა აღმოჩნდეს. მასე კომისიის წევრის ხელმოწერა უნდა იყოს, შესაბამისი რეგისტრატორის ხელმოწერა უნდა იყოს და ყველაზე მთავარი ამ პროცესში აქტიურად უნდა იყოს ჩართული მთლიანად საარჩევნო კომისია და იგივე კომისიაზე რო ვისაუბროთ, თქვენ იცით რომ ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოსაც ყავს კომისიებში საკუთარი წარმომადგენელი. ეს იმას ნიშნავს, რომ თეორიულად რეგისტრატორები, რომლებიც ამ პროცესში ჩართულები უნდა იყვნენ, თავად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები უნდა იყვნენ ყველა საარჩევნო უბანზე, მინიმუმ 1 და ზოგიერთ შემთხვევაში მათ შორის 2 რეგისტრატორი უნდა იყოს მათი, ასე ვთქვათ, პარტიიდან წარმომადგენელი. და ყველაზე მთავარი ადამიანი, ვინც ამოწევს მარკირების პროცედურას. და თქვენ იცით, რომ მარკირების პროცედურა ერთ-ერთი მექანიზმია პრინციპისა, ერთი ამორჩეველი, ერთი ხმა. აქაც ძალიან ბევრი მათი წარმომადგენელი შეიძლება იყოს დადგმული იმ პოზიციაზე, რომელზეც თავად ნაციონალური მოძრაობა მაჩვენა, 4 ძირითადი პოზიცია, რა თქმა უნდა, ეს არის უმთავრესი, როცა ამორჩეველი შემოდის და ადამიანი ამოწევს სპეციალური ფარნით, მას აქვს თუ არა უკვე მარკირების პროცედურა გავლილი, ანუ იყო თუ არა მანამდე უკვე სადმე სხვა საარჩევნო უბანზე, მერე მიდის რეგისტრატორთან და იცით თქვენ რომ რეგისტრატორი ადარებს სიას ბიომეტრიულს, რომელიც უნიკალურია და პირადობის მოწვევაში ფოტოსურათს ადარებს თავად ადამიანს და ამ პროცესს აკვირდება უამრავი დამკვირვებელი და უამრავი სუბიექტის წარმომადგენელი და ფოტოსურათის გარდა კიდე მინიმუმ 3 მონაცემი უნდა დაემთხვეს იმ შემთხვევაში რომ ადამიანზე ბიულეტენი გაიცეს.
და შემდეგ ხდება ბუნებრივი ეცი თქვენ ხმის მიცემა და ყველაზე მთავარი დანიშნულება, როცა ამურჩეველი თავად ერთ კონკრეტულ ბიულეტენს, რომელიც ხვალ გადაეცემა, თავის ხელით დებს კონვერტში და აგდებს საარჩევნო ყუთში. ჩვენ ვნახეთ, ასე ვთქვათ, გაყალბების წინააღმდეგ ბრძოლის ის მეთოდი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ შემოგთავაზა, იცით თქვენ, რომ მათ თვითონვე თქვეს, რომ თავად პარტიამ და საარჩევნო სუბიექტ აღმოჩნდა, რომ 20,000 დამკვირვებელი, ანუ 20,000 დამოუკიდებელი, ვითომ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი იმუშავებს ხვალ სწორედ ერთ საპრეზიდენტო კანდიდატზე და სწორედ იმაზე, რომ არჩევნები არ გაყალბდეს და ეს პირიქით არის ძალიან კარგი. თქვენ იცით 53,000-ზე მეტი ადგილობრივი დამკვირვებელი დააკვირდება ამ პროცესს, 1,700-ზე მეტი ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებელი პარტიის წარმომადგენლები, უამრავი ადამიანი, ვინც ამ პროცესში ჩართული იქნება და ეს ყველაფერი, რაზეც მე ვსაუბრე, ფაქტობრივად გამორიცხავს იმას, რომ ხვალ სადმე რაიმე გაყავდეს. ბატონ ლადო, ესე იგი, შეგვიძლია თუ არა ჩვენ, რომ ვთქვათ, რომ არჩევნების გაყალბება იმ მეთოდებით, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად შევისწავლეთ და ქონდა ამისი უზარმაზარი დრო დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან შემდეგ ნაციონალური მოძრაობის დროს, როცა იხვეწებოდა ეს მეთოდები და პრიმიტიული კარუსელიდან დაწყებული და ბევრად უფრო დახვეწილი მეთოდები დასრულებული, რომ ამ უკვე ჩვენთვის ნაცნობი მეთოდები და ალბათ ახლის გამოგონება შეუძლებელია, იმიტომ რომ თითქმის ამოწურული ალბათ ყველანაირი შესაძლებლობა, არსენალი ამოწურულია, რომ არჩევნების გაყალბება პრინციპულად შეუძლებელია. ფაქტობრივად გამორიცხულია ნიკა იმ მარტო იმის გამო კიდევ მეორე როცა ნაციონალურ მოძრაობა აყალბებდა არჩევნებს მაშინ სია არ იყო ბიომეტრიულად დამუშავებული. მაშინ ნებისმიერ ადამიანს შეეძლო აიღო ყალბი პირადობის მოწობა და ისე დაებრალებინა რომ იყო რომელიმე კონკრეტული ამორჩეველი ნებისმიერ რომელსაც თავად საარჩევნო ადმინისტრაცია უამრავი დამკვირვებელი და წარმომადგენელი უბრალოდ ამას ვერ გაიგებდა. იმიტომ რომ ადამიანი წარმოადგენდა დოკუმენტს რომელშიც იყო ზუსტი მონაცემები, რომელიც იყო მათ შორის ამორჩეველთა სიაში და ფოტოსურათს ბეჭდით დამოწმებულს და ვის შეეპარებოდა ეჭვი ფოტოსურათიანი სახელმწიფოს მიერ გაცემულ დოკუმენტში, ეს დოკუმენტი იყო ყალბი. თუმცა კიდევ მეორე, ამ დოკუმენტები იქნა გამოყენებული 2008 წელს ორივე არჩევნებზე, 2010-ში, მათ შორის 2012 წელს. განსხვავება სხვა არჩევნებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ უკვე 2012 წლის და 14 წლის მერე, სწორედ არის ის, რომ ბიომეტრიულად დამუშავებული მონაცემი ყველა ამორჩეველზე ფაქტობრივად გამორიცხავს სხვის მაგივრად ხმის მიცემას. ეს არის სოფლიოში აპრობირებული მეთოდი და ამას ოპოზიცია დიდი ხნის განმავლობაში იცხოვდა წინა ხელისუფლების დროს და არაკეთებდა ხელისუფლებას სწორედ იმიტომ, რომ თუ ნაციონალურ მოძრაობა გააკეთებდა ამას თავისი ხელისუფლების დროს, ის ვერც ერთი მეთოდით მე უკვე არჩევნებს ვეღარ გააყალბებდა. და ამ მეთოდებზე და ასეთი სახის სიაზე თავად ამ ხელისუფლებამ თქვა, უარი ჯერ კიდევ მეორე 2014 წელს და მას შემდეგ ჩვენ ჩავატარეთ გარდა იმისა, რომ შუალედური არჩევნები პრაქტიკულად წელიწადში ორჯერ ტარდებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით, ლამის 14 წლის თვითმმართველობით, 16 წლის საპარლამენტო, 17 წლის თვითმმართველობის არჩევნები და არც ერთ არჩევნებზე, არც სამოქალაქო სექტორის, არც ერთი საარჩევნო სუბიექტის მხრიდან კითხვა ამორჩეველთა სიეს ისტორიასთან მიმართებაში. პირადობის მოწობებსთან მიმართებაში, გაყალბებასთან მიმართებაში, უბრალოდ კითხვის ისანი, საერთოდ არ დასრულა. ლადო, მაშინ რის იმედად ხდება საზოგადოებრივი აზრის, ასე ვთქვათ, მომზადება? აი, რა საფუძველი აქვს მათ ბრალდებებს, უკვე წინასწარ. ხო, საფუძველი ჩვენ ვთქვით, ისინი ამბობენ, რომ ყალბდება, ანუ ეს არის აშკარად კამპანია, ხომ? რისთვის კეთდება ეს თუ ეს არის გამორიცხული? აი, როგორ შეიძლება იმოქმედონ მათ ხვალ? ეხლა ჩვენ რომ ნახოთ მაგალითად დავუშვათ რატო არ იყო საუბარი ამაზე პირველ ტურთან მიმართებაში, ხო? ხო. მაშინ არ ქონდა ხელისუფლებას ბერკეტები და საშუალება ეს გაეკეთებინა? რატო არის საუბარი მეორე ტურზე? ეს მაღალიაო გეტყვით, იმიტომ რომ ასეთი ცდუნება ხელისუფლებასაც აქვს გაყალბების მაშინ, როდესაც ის გრძნობსო, რომ ანუ მისი შანსი არ არის გარანტირებულად მაღალიო. აი ასეთი არგუმენტი არსებობს. შეგნებულად პირველ ტურზე საუბარი რომ მაყურებელს უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ, ანუ თუ ჩვენ შევადარებთ ამორჩეველთა სიას, რომელიც იყო არჩევნების პირველ ტურზე და შევადარეთ ამორჩეველთა სიას, რომელიც ჩვენ გვაქვს არჩევნების მეორე ტურზე, განსხვავება არის სულ 3500 ჩანაწერი. და მათი დიდი ნაწილი რეალურად მოდის იმ ადამიანებისგან შეუსრულდა 18 წელი, ვინც აიღო პირადობის მოწმობა
რეალურად ამ ერთვის განმავლობაში სიაში შეტანილი არის 3500-ზე მეტი ცვლილება, გარდაცვლილები, მოქალაქეობა დაკარგული, დოკუმენტ ვალიდური გასული და ასე შემდეგ. დიდია ჩამონათვალი და სიახლე არის 9000-მდე ჩანაწერი და მათი სხვაობა არის 4500. ანუ თუ ჩვენ საუბრობთ რომ სადღაც წყალმე პირადობები დაიბეჭდა და ამას აუცილებლად უნდა მოყვეთ ჩანაწერთა სიაში შესაბამისი ჩანაწერი, საუბარი არის კიდევ მეორე 4500 ჩანაწერზე, რომელიც ასევე უნიკალურია როგორც დანარჩენი 3 მილიონი ნახევარი. მერე გახსოვთ თქვენი თქვა რომ რახან ID ბარათები მხოლოდ 3 ცენტში იბეჭდება საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორების მეთვალყურეობის ქვეშ სისტემა მუშაობს ისე რომ გამორიცხულია ID ბარათის დაბეჭდა, საუბარი იყო მე იმაზე რომ ძველი ნიმუშის ბარათები დაიბეჭდებოდა. განსხვავებია პირიქით არის -13000 არის ძველი ID ბარათების რაოდენობა, რომელიც გამოყენებული იყო და ეჭირათ მოქალაქეებს ხელში 28 ოქტომბერს. იმ მოქალაქეებისგან განსხვავებით, ვისაც ექნება ძველი პირადობის მოწვევები 28 ნოემბერს. ანუ პირიქით კლება არის 13000-ით ნაკლები დოკუმენტი არსებობს ბუნებაში პოტენციურად, რომლის გაყალბება შეიძლება მოხდარიყო და გაეყალბებინა ვინეს ბუნებაში თეორიულად თუ ამის დასაშვებობა შეიძლებოდა. და პირიქით 17000-ით არის გაზრდილი იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც გაუყალბებელი ID ბარათები და პასპორტები აიღეს. აქედან გამომდინარე, ნახეთ პროცესი როგორ არის დაწყებული, ხო? ითქვა რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ ყალბდება დაიწყე გამოძიება, შენ გაარკვიე სიმართლე. ყველა მეცს რომ გამოძიება ერთ დღეში და ორ დღეში ვერ დასრულდება. ჩვენ მქონდა კატეგორიული მოთხოვნა, რომ პროკურატურას მეორე ტურამდე რაც შეიძლება სწრაფად ბევრ კითხვაზე მაინც პასუხები გაეცა, თუმცა იცით თქვენ გამოძიებას თავის ვადები აქვს და ეს ასე მარტივად არ არის. ამიტომ ეს კითხვის ნიშანი დარჩა დასმული და ეს კითხვა დარჩა ჰაერში. ჩვენ შევხვდით მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებს და ასევე დეტალურად ვესაუბრეთ ამ თემებზე და მათ ძალიან კარგად იციან რა სქემაზე და რა თემაზე არის საუბარი და ეჭვი არავის არ ეპარება რომ ხვალ არანაირი გაყალბება არ იქნება, მაგრამ ეს უფრო გათვლილი არის საზოგადოებაზე ამ ურჩევლებზე, რომლებიც მარტივად შეიძლება დაიჯერონ, მათ შორის ის, რომ ყალბი პირადობის მოწვევების გარდა ასევე ზედმეტი ბიულეტენები დაიბეჭდა რომელიღაცა სტამბაში. დაუშვათ და დაიბეჭდა. ეს ბიულეტენი ყუთში ხო უნდა აღმოჩნდეს. კონვერტში ხო უნდა აღმოჩნდეს, ვიღაცამ ხო უნდა შეიტანოს. კიდევ მეორე ბიულეტენი ჭირდება რეგისტრატორის ბეჭედი და ხელმოწერა და აი ამ რეგისტრატორებიდან 5-დან მინიმუმ 2 იქნება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. ესენი იქნებიან ამ პროცესში ჩართულები? 40%-ს აარჩევენ უბნებზე, დაახლოებით 8-900 უბანზე წილისყრის პროცედურებიდან გამომდინარე მარკირების შემოწმების პროცედურა მოუწევს ან ევროპულ საქართველოს, ან ნაციონალურ მოძრაობას და იმგენო უნდა დაუხუჭონ ქართულ ოცნებას თვალი მარკირებულ ადამიანებზე და იმგენო უნდა გაატარონ? მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ ნაციონალური მოძრაობა ხვალ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ სხვა დამკვირვებლებთან, სხვა წარმომადგენლებთან, სხვა ადამიანებთან ერთად რომ არჩევნები არ გაყალბდეს, ისევე როგორც სხვა ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს არჩევნების შედეგების აღიარება, როგორც შედეგებიც არ უნდა დასრულდეს მათთვის, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ხვალ დილის 8 საათიდან 20 საათამდე, აი ამ 12 საათის განმავლობაში, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, იმ სიებიდან, იმ კანონმდებლობიდან, იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ გვაქვს, გამორიცხულია გაყალბება იმ მეთოდებით, იმ პრინციპებით, რაზეც თავად ნაციონალური მოძრაობა საუბრობდა და იყენებდა წინა ხელისუფლების დროს. ლადო ბოჟაძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო განმარტებისთვის. დიდი მადლობა შორენა ამბობდა რომ როგორი საინტერესო სტუმარია. კონკრეტული არგუმენტებით პასუხობდა. კი, მე მგონი გასაგები იყო ძალიან. სულად გასაგები, კი. ძალიან საინტერესო ტერმინი გამოიყენა დათო მაღრაძემ ჩვენ ეთერში. თქვა ესეთ სიტყვები, რომ ხალხი გამოდის რუსთავიორის ჰიპნოზიდან, ნეუნება. აი რა სიტყვი მედია გარემოზე. როგორია მედია გარემო? ნუ განსაკუთრებით აი პირველიდან მეორე ტურამდე მონაკოჩი, ერთთვიან მონაკოჩი შენი დაკვირვებით. არა, ეს ძალიან საინტერესოა პირველ ტურამდე რაც ხდებოდა, მე ვფიქრობ. კიდე ცალკეთება. ზუსტად. ძალიან საინტერესო. ესე იგი, ზუსტად 2012 წლის შემდეგ მე მგონი ინერციით კიდევ ერთი წელი რაღაცნაირად დავრჩი ლიბერალის რედაქტორად და რჩებოდი რაღაც მედია სივრცის ნაწილად, მე მივიღე ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება და გავედი ამ სივრციდან და რაღაც ჩავთვალე, რომ უკვე მაქვს უფლება, რომ მივხედო სხვა საქმეებს და რაღაც ბედნიერი. ვიყავი ძალიან ბედნიერი და ვცდილობ, რომ შევინარჩუნო ეს ასე ვთქვათ თავდადება იმ საქმესთან, რასაც ვაკეთებ. იმიტომ რომ მგონია, რომ მაინც საბოლოო ჯამში ახლა იმედი ეს რაღაცა პათოსში არ ჩამეთვლით, მაგრამ მგონია, რომ ყველაზე დიდი პატრიოტიზმი არის ის, რომ ადამიანი აკეთებდეს თავის საქმეს კეთილსინთეზიერ და
პირნათლად რა საქმეც არ უნდა იყოს ეს. თან წიგნებთან გაქვს საქმე, თან წიგნებთან ძალიან სასიამოვნო. ეხლა ლევაგიგინიშვილმა ეთქვა. არა, მხოლოდ თურმე არ ყოფილა ეგ საკმარისი, ყველამ თავის არ მიაკეთოს. ხო და კიდე რაღაც აი ეს არის რომ კიდე მეორე ამის საპირწონეთ ვალინდელი დღეა წინ. ამის საპირწონეთ ის შემიძლია ვთქვა რომ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ძალიან რთულია ზოგადად გასვლა პოლიტიკური სივრციდან. ნუ მოქალაქეებად ყოველთვის ვრჩებით და მიუხედავად იმისა რომ თქვათ ესე რაღაც აქტიურად შეიძლება საჯარო სივრცეში ადამიანი არ ჩანდეს ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში და ცხოვრებაში შეხვება გვაქვს ძალიან ბევრ სახელმწიფო უწყებასთან და სანამ მედია გარემოზე გადავალთ არ შემიძლია რომ არ თქვა. მე ვფიქრობ რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში არის რაღაცნაირი დეგრადაცია სრულიად საჯარო მოხელეების კვალიფიკაციისა და ეს ცოტა უხეში სიტყვას ვიყენებ ახლა დიდი ბოდიში ეს პერსონალურად არავის არ გულისხმობ, მაგრამ ფაქტია რომ არის კვალიფიკაციის კლება, ეფექტურობის კლება, ეფექტიანობის და რაღაცა საქმის წარმართვის ტემპი და ასე შემდეგ. ეს მხოლოდ კლებულობს. ეს არის რასაც ხედავთ ძალიან ბევრი საჯარო უწყების მაგალითზე. ჩვენ გვაქვს შეხება შესყიდვების განყოფილებებთან, გვაქვს შეხება მინისტრის მოადგილეებთან, გვაქვს შეხება უშუალოდ საქმის წარმოებაში ჩართულ ადამიანებთან და ფაქტია რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან, ხო? არა მარტო მძიმე ბიუროკრატია, სამწუხაროდ როგორც ხვდები, მაინც პარტაქტივთან, პარტიულ აქტივთან დაახლოებული ადამიანებით კომპლექტდება ეს ასე ვთქვათ სამინისტროები და საჯარო არის რომ პირიქით ეს ხალხი არ ასე ვთქვათ ეს ხალხი ნაწყენია ოცნებაზე იმის გამო რომ ვინ არის ნაწყენი პარტაქტივი ხო აი ეს არ ვიცი შიდა პოლიტიკური კულტურები არ ვიცი და მადლობა ღმერთს რომ აღარ მაინტერესებს აბსოლუტურად მაგრამ მე ვამბობ იმას რომ საქმის წარმოების თვალსაზრისით კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან ხო აი განათლების სამინისტრომ ჩაატარა გრიფირების პროცესი ხო სახელმძღვანელოების და წარმოიდგინეთ რომ არის ისეთი რეალობა რომ ჩატარდა გრიფირება 2018 წელს და 2011 წელს ჩატარდა წინა გრიფირება. სამინისტროში არ იყო დარჩენილი არც ერთი კადრი, ვისაც ექნებოდა ცოდნა, გამოცდილება, მეხსიერება იმ პროცესისა, რომ აი რაც შეგვეშალა, მოდი ხალხი და გავასწოროთ. არსებობს ეგეთი ტერმინი ინსტიტუციური მეხსიერება, ხო? ანუ ჩვენ საჯარო უწყებებში არ ხდება ამის აკუმულირება სამწუხაროდ და იმის მაგალითად რომ რაღაცნაირად ის ხო საჭიროა, არა საწვავი, რომ რაღაცნაირად ეს წინ წავიდეს და ეს მექანიზმი, რასაც სახელმწიფო აპარატი ქვია და სახელმწიფო ქვია რომელიც სამსახურშია ხალხის წინ მიდიოდეს. ეხლა გამიგრძელდა სიტყვა ამაზე, მაგრამ მე ისი თქმა მინდა იცით, რომ ეს არის ის ადგილები, რასთანაც შეხება აქვს რიგით მოქალაქეს და მაგას ვამბობ, ეს პათოსი ეხლა ისიც ძალიან გამაღიზიანებელია. ნიკა წინასაჭირო ვიზიოში ლაპარაკობდა ჩვენ სტუდიაში. აი ეს რაღაცნაირი დისტანცირება და არა მხოლოდ დისტანცირება, იკითხვასო, რატო გაერთიანეს სამი სამინისტრო? რატო? რისთვის? კულტურის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, სპორტის სამინისტრო. რისთვის გაერთიანეს, რომ ამით რაღაცა ოპტიმიზაცია მოხდა კადრების, უფრო კვალიფიციური ხალხი მოვიდა, საქმის წარმოება გამარტივდა, წავედით უფრო მეტი ბიუროკრატიისკენ, წავედით კიდევ უფრო მეტი ტემპის შენელებისკენ და მართლა მიჩნდება კითხვა, აი რას ემსახურებოდა ეს გაერთიანება? რა ხარჯი ბიუჯეტური სახსრები დაიხარჯა, არ დახარჯულა, იმიტომ რომ უბრალოდ პერმანენტულად 6 თვეში ერთხელ სამინისტროებში ტარდება რეორგანიზაციის პროცესი. რისთვის? აი მართლა ძალიან მაინტერესებს 6 თვეში ერთხელ ცვლიან კადრებს და ტენდენცია არის ესეთი, რომ კვალიფიციური კადრები ასე ვთქვათ, რჩებიან პროცესს მიღმა და სრულად შემთხვევითი ადამიანებით კომპლექტდება ეს ასე ვთქვათ, ეს პოსტები. ადამიანი, რომელიც მაგალითად უშუალოდ კონკრეტული მაგალითი შემიძლია ვთქვა, რომ ვინც იყო ჩართული უშუალოდ აი ამ განათლების სამინისტროში ჩვენთვის ყველაზე სიმპათიური ადამიანი, ყველაზე აზრიანი, ვინც რაღაცნაირად მართლა ხედავდა ამ პროცესს, გასაგებია რომ შეცდომებიც იყო ამ პროცესში, მაგრამ ჩვენ მე შემიძლია ღია ვთქვა ბატონი თემურ მურღულია, რომელიც აღარ არის ახლა მინისტრის მოადგილის პოსტზე, ხო? ეს ახლა არ მინდა რომ ძალიან სუბიექტივში ჩამომართვოთ, მაგრამ ეს არის ზოგადად ჩემი განცდა, რომ ის ხალხი, ვინც რაღაცნაირად კვალიფიციურად საქმის წარმოება შეუულიათ, რჩებიან პირიქით. პროცესს მიღმა. ეხლა რაც შეეხება მედია გარემოს. ისიც ძალიან გამაღიზიანებელია, რომ აი ახლა ერთი თვეა გამოფხიზლდით ყველა და გამოფხიზლდა მედია გარემო. ესეთი საინტერესო სატელევიზიო, ასე ვთქვათ, სატელევიზიო პროგრამირება ყოფილიყო 5 წელი გამორთული ალბათ არ გვექნებოდა ჩვენს ხო ტელევიზორები და რაღაცნაირად ალბათ ყველასთვის კარგია რომ და მეც ვიღებ. მეც
და ამ დროს ტელევიზორში ზიხართ. არ ზივარ სულ. არა ხო, სულ არა. პერიოდულად. ანუ მედია გარემოზე ვერაფერს ვიტყვი, მართლა 2013 წლიდან აქამდე, იმიტომ რომ აღარა ვარ არც მაყურებელი, ვარ გულშემატკივარი ზოგადად მედია გარემოსი საზოგადოებრივი მაუწყებლის განსაკუთრებით, იმიტომ რომ მეც ბევრ სხვა ადამიანთან ერთად რაღაცა ჩემი ტკივილია და მგონია რომ ძალიან ბევრი კარგი რაღაცა ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე და მივდივართ უფრო მეტი შემეცნებისკენ, ვიდრე რაღაცისკენ და ჩემ ნერვული სისტემა ისე როგორც ბევრი სხვა ადამიანის, მე ბევრ საინფორმაციოს ვერ უყურებ, მაგრამ რაღაცა პირველ არხზე საინფორმაციოს ყურება შემიძლია, შემეძლო ყოველ შემთხვევაში, როცა ჩავთავდი ტელევიზორს. მაგრამ ისე თქმა მინდა ძალიან სამწუხარო რეალობაა, რომ 6 წლის თავზე ისევ რუსთავი 2 ქმნის საინფორმაციო დღის წესრიგს, ისევ რუსთავი 2-ს იგერიებს, ასე ვთქვათ, როგორც მთავრობა, ისე მხედრობა და ასე ვთქვათ, რაღაცა ყველა საზოგადოება პრაქტიკულად როგორ გითხრათ, სინამდვილეს, ხო? აი რაღაცნაირად უბრალოდ ხზავს ისევ ეს არხი. მაშინ როდესაც ერთ-ერთი პირველი თემა, რომელსაც გულშემატკივრობდი, აი რაღაც კონკრეტულ საკითხებს ხო გულშემატკივრობდით, რაღაცა ესეთი პათოსით ხო არ შეგვეცვლია ეს რაღაცა წინა ხელისუფლება, ხო? მე მქონდა ძალიან ბევრი და ისევე როგორც ბევრ სხვა მოქალაქეს და ყველა ჩვენგან რაღაც კონკრეტული საკითხები რისი შეცვლაც გვინდოდა, ხო? ერთ-ერთი პირველი თემა იყო, რომ რუსთავი 2 დაუბრუნდეს მის კანონიერ მფლობელებს, ხო? სამოქალაქო ომი იწყებოდა რასვების. ხო, გასაგებია და მესმის, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. ჩვენი ეს მოლოდინები, რაც იყო, აი ყველაზე ფუნდამენტური მოლოდინები, რაც იყო ამ ხელისუფლების მიმართ. აი მართლა არ მაინტერესებს პერსონალიები და მართლა არ მაინტერესებს ვიწრო პარტიული ინტერესები, ხო? ჩვენ მქონდა რაღაცების მოლოდინი, მქონდა მოლოდინი რაღაცა სამართლიანობის აღდგენის, ხო, რაღაცნაირად. აი ყველაზე კოაბიტაციაზეა გაღიზიან. არა, ყველაფერი იცი რა, არა მართულ პროცესს. ეს საერთოდ არ მესმის, ახლა ყველაფერი კოაბიტაციაზე, ესე ვთქვათ, კრიტიკაც რაღაცნაირად მოდურია ამ წინასაარჩევნო პერიოდში, მაგრამ კოჰაბიტაცია თუ იმას ნიშნავს, რომ არ დავჭამეთ ერთმანეთი, ეს კარგია, რომ არ დავჭამეთ ერთმანეთი, მაგრამ სახელი რო არ დავარქვით და რო ვერ გასამართლა და არსებობს ესეთი ტერმინი due process-ით, ხო, ანუ სასამართლო წესით და რაღაცა შესაბამისი საგამოძიებო და რაღაცნაირად ესეთი მართებული და კანონიერი გზებით ვერ გასამართლდა წინა ხელისუფლება, ხო? ესეთი განცდა გვაქვს ძალიან ბევრ ადამიანს და ეხლა ჩანაცვლება პერსონალიების რო კეზერაშვილის ნაცვლად ახლა ვიღაცა ფარცხალაძეები ყავს თუ ვიღაცები ყავს და სახელებით შეიძლება კორიენტელი ვერ დავაყენო, იმიტომ რომ მართლა აღარა ვარ ესეთი ასე ვთქვათ დამკვირვებელი ამ პროცესების, ხო? ეს ვიცი ის რაც ვიცი და რაც უშუალოდ მე მეხება. სხვათა შორის აი წეგან როდესაც ლადო ლაპარაკობდა, ხო? მაშინ გავიფიქრე ეს და მე შენს ისე გადმოვედი აღარ გამხსენებია. როდესაც მან ახსენა გიორგი ვაშაძის მუშაობის პერიოდი სახელმწიფო სერვისების სამსახურში და იქ რაღაც გაყალბებული მასთან. იცით რა უპასუხა გიორგი ვაშაძე, მე მგონი ჩვენ ჟურნალისტს ამაზე, რომ მეო თუ რამე დავაშავეო არ ვარ დასჯილიო და ანუ ეს იყო ასე ვთქვათ ეს არგუმენტია შენ თვაკი შენ გაქვს რაღაც ნანახი დარწმუნებული ხარ რომ ვიღაცამ რაღაც სულ ცოტა ნამდვილად გააფუჭა და როდესაც მიდიხარ და ეუბნები რომ შენ რო გააფუჭა პასუხი არის პასუხი ხო თუ გავაფუჭე დასჯილი რატომ არ ვარ აი ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა სხვათა შორის იგივე პასუხები აქვთ ლიდერებს წინა ხელისუფლების, იმიტომ რომ თუ რაღაც გავაფუჭეთ, აბა ზუსტად. და ეს თუ იმაში და თან ნიშნის მოგებით, ეს გონორით, იმიტომ რომ მართლა ეს ვერ თავარი ჩვენი მოლოდინების გამართლება ვერ მოახერხა ამ ხელისუფლებამ და მე ძალიან მესმის, მე რამაც გამომაღვიძა ეს პათოსი და მე მგონი ეს პათოსი საერთო გვაქვს, რომ ეს ვიცით რომ ცუდია, რაღაცები ხო უკვე ნამდვილად ვიცით რომ ცუდია, ხო? აი ლევან გიგინიშვილს ვეთანხმები აბსოლუტურად, რომ რაღაცას ხო დაერქვა სახელი არა, ხო ვიცით რომ რაღაცა არის კეთილი, რაღაცა არის ბოროტი. მე სულ მქონდა იმის განცდა რომ ჩვენ რაღაცა ვებრძოდით, რაღაცა აი ძალიან ბოროტ, რაღაცა დიდ ბოროტებას და სისტემას. ჩემ აზრს ეს არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ ხელისუფლების საქმე, შორენა. აი მე ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი, აი ეს კათარზისი ასე ვთქვათ და ფიქრი და რაღაცა ეს არის საზოგადოებრივი, მე გეტყვი ძალიან მარტივ მაგალითად მედიასთან დაკავშირებით. ესე იგი, გაუთავებელი თავდასხმები იყო იმედზე. იმედის პოზიციონირება ესეთი მკვეთრი მოხდა მეორე ტურის შემდეგ. გაუთავებელი თავდასხმები იმ არხიდან, რომელსაც ეხლა უკვე ხშირად ვახსენებთ ხოლმე, ხო? ესე იგი, მუდმივად რაღაც გაურკვეველი ჩეკერები, მეკერები, მონიტორები მუდმივად ამ სამიზნე იყო მათი იმედი
კი. მთელი ამ წლების განმავლობაში და რუსთავიერზე როგორ წერენ, იცი, როდესაც რაღაც პატარა ბლოგს დაწერენ ხოლმე? აი ერთმა არხმა დაარღვია რაღაც, ეხლა არ დავასახელებ შეგნებულად არხს. რომ აი ეს დამოკიდებულება, ეხლა ეს ერთი ეს არის ან გაგრძელება და რაღაც კორპორატიული, ასე ვთქვათ, თანაგრძნობა ამ არხის მიმართ და პარტიის მიმართ, ეს სხვანაირად ვერ იფიქრებ, თუ არა არ მუშაობს. ეხლა ესეც ხო ის ხო არ არის, მთავრობა ხო არ შექმნის ამ ჩეკერებს და სიტყვაზე და ამ მონიტორებს. ანუ საზოგადოებრივი კონტროლი თემა არის ისეთი მახინჯი, რომ ხელისუფლება კი არა, რა ვიცი, ვინ უნდა მოინდომოს, რომ რაღაც მსგავსი გასწორდეს. აი როგორც არის მაგალითად, რაც მოდურია, თუ დაუშვათ ოპოზიცია რაღაცას აფუჭებს და ცალსახად აფუჭებს, ამის თქმა არ შეიძლება. თუ დაუშვათ რაღაც მოგეწონა ამ ხელისუფლებისა და სადღაც თქვი, всё, მორჩაკინო. აი ეს დამოკიდებულება ზოგადად, ეს თავრობა კაცო ციდან ხო არ არის ჩამოფრენილი, არა? ეს მონიტორინგი, რაღაც კონტროლის სურვილი და ეს სიფხიზლე რაც აუცილებელია, ეს უნდა იყოს რაღაც სამართლიანი, რაღაც ერთ წესებზე უნდა იყოს დაყრდნობილი და ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ესეც ძალიან მიკერძოებულია და იმედი იყო მხოლოდ იმიტომ ამოღებული სამიზნედ, რომ ესე რა ქვია, ვიღაცები მას რაღაცებს ეძახდნენ და ეს მეინსტრიმში არზის და მოდაში რა არის, შენც იცი ძალიან კარგად მედიაში რა. მე ხშირად ვეყრდნობი ხოლმე ხა იმედი ნიუსით რაღაც გამოცემებს, ხო და მე შეცვლა მიწევს. აი ავტორიტეტული და ჩემთვისაც სანდორო იყო, მე შევალ ხოლმე და სხვა რაღაცა წერია რა. იმიტომ რომ ძალიან მიკერძოებულები არიან და ეს ტენდენცია რომ ოღონდ ეხლა ისა რა ქვია, ვინმეს არ დააბრალოს როცნებას ხარს უჭერს, მოდი ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგს გავყვები. ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან არასწორი და ცუდია საერთო სურათისთვის და ალბათ როგორც ჩანს ამ ხელისუფლების პრობლემა არ არის ეს მხოლოდ რა, ამის თქმა მინდა. არა, თავისთავად როგორი რამეა იცით, ანუ მაგრამ მე მაინც რამგონია იცი მესმის ძალიან კარგად. თუმცა მე გეცახები რომ იქიდან უნდა მოდიოდეს. თავადმა გამოცდილია ეს რაღაცა აბსოლუტურად გაუკუღმართებული სახელდება მოვლენების და ირალიყების მიწებებაში რომ ბადალი ხო არ გულში ეს ზოგადად, მაგრამ ხო, მე მგონი შორენა პირველი ესეთი ბულინგის როგორც კი რაღაცა შეეცვალა წარმოქმნა. ხერპლად არ გზნობ თავს ეს კარგია და ვცდილობ რომ ამ როლში არ ვიყო, მაგრამ სხვა რამე მინდა ვთქვა რომ მე მგონია რომ მაინც ყოველთვის ამ ყველაფერს შეიძლება რომ დაუპირისპირდეთ, აი ძალიან დამაჯერებელი არგუმენტები ქონდა ბატონ ლადოს, ხო? ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო სტუმარი, ხო? როდესაც ადამიანი ძალიან ენერგიულად ისე რომ არ დაგეძინება, ძალიან მკაფიოდ, ცოცხლად, ინფორმირებულად აყალიბებს თავის არგუმენტებს. მე მგონია, რომ ამ ხელისუფლებამ, არ ვიცი, ხვალ დილიდან თუ ზეგ დილიდან არჩევნების მეორე დღიდან ნებისმიერმა ხელისუფლებამ უნდა მოახერხოს, რომ შექმნას თავისი საქმიანი დღის წესრიგი. არ გულისხმობ მხოლოდ პოლიტიკური ხრიკებით და ასე ვთქვათ პიარით შექმნილ, ასე ვთქვათ რეალობასაც არ ვლაპარაკობ რა. უნდა კონდეს თავისი საკითხების დღის წესრიგი, რომ ქვეყანა რომ დაიქცეს, რუსთავიორი იქნება თუ იმედს გადაუტრიალდება, ისა რა ქვია, ეფჩვენიერ დღეს და რა ვიცი, წაუწდება ფეხი, მაგაზე არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უნდა ჩამოყალიბდეთ რა გვინდა, რაღაცა ვთქვათ, რომ აი ეს არის რაღაცა საკითხები და მეორე მხრივ კიდე შეიძლება მუდმივად იყოს, ესე ვთქვათ, ნაციონალებთან მიმართებაში არსებობდეს პოლიტიკური ნარატივი რა. ამაზე გეტყვი რა ხდება. ეს არის, იცი რა, რაც თეონამ ჩამოთვალა, ეს ერთი პანოპტიკუმია. ანუ ეს არის ერთი საზარელი ფიგურების რაღაცა, ესე ვთქვათ, ჯარი, რომელიც ეს არის რუსთავიორი, ეს არის ყველაზე მდიდარი და ყველაზე გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები, ესენი არიან მათი ექსპერტები, ესენი პოლიტიკური ოპოზიცია. ვინ არის ოპოზიცია? დაცული მოძრაობა, დანჩეს არ ლაპარაკობთ, ხო, არ ითვლება, თქვა, წონიან ფიგურები. ნიკა, ვაღიარებთ, რომ იგებს ესენი არ გაჩერდებიან შორენა. არა. აბა, აი ეს შემოტევა შენ მოახდინე უნივერსალიზაცია, ხო, რაღაც თქვა, სიკეთ და პროტება. მოდი გამოგყვები ამ იმაში, თქვა, ამ კატეგორიებით ვილაპარაკობ. მუდმივად იქნება, ეს ბრძოლა მუდმივად იქნება და სიკეთე მუდმივად დაცვის რეჟიმში იქნება. თავარი რაც შეთქება, უფრო ხნე და ფხიზელი გუშაგები ჭირდება.
ამ სიკეთეს, რასაც ჩვენ ვიცავთ. მისგან ვიცავთ, ამ პანოპტიკუმისგან ვიცავთ. ფხიზელი გუშაგი. ფხიზელი გუშაგი არის ნებისმიერი სახელმწიფო მოხელე თუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აკეთებს თავის საქმეს. გულგრილი კი არ არის, რომ უამრავ სიფში და უამრავ სამინისტროში რომ სამი კაცი აკეთებს 100 კაცის გასაკეთებელ საქმეს. ეს მართლა ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ საკუთარი თვალით ხედავ, როგორ დგას ყველაფერი 2-3 ადამიანის გამძლეობაზე და გმირობაზე და როგორც წესი ესეთი ადამიანები არიან ხშირ შემთხვევაში ქალები, რომელსაც პარალელურად კიდე 4 შვილის და არიან და კიდე ახერხებენ იმას, რომ 10 კაცის საქმე აკეთონ ამ იმაში, რა ქვია, სამინისტროებში და იცი როგორი რამეა, კონკრეტი, აი როგორ გითხრა, ყველაფერს აქვს თავისი კონკრეტული შინაარსი რა, ხო? ანუ ეს პრობლემები არის კონკრეტულად ხდება, რასაც ადამიანები აწყდებიან ყოველდღიურად და რასაც ყოველდღიური შეხება გვაქვს. ხო, ეს რაღაცა ფილოსოფიური საუბრები, რაც არ უნდა მე ხა გიждდებოდე და ლევა გეგინიაშვილს შემიძლია უსმინო ყოველ დღე, მე ვატყობ ჩემს გვერდზე გუშინ მაყურებელი იჯდა, რომელიც ნუ აი 5 წუთის მერე ქირქილებს უკვე ამაზე, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა თემები აწუხებს რაღაცა ჩართულია იმაში, რა ქვია, სოფლის მეურნეობაში და აინტერესებს რა ხდება, მიწების რეგისტრაციის საკითხი არის ყადაღებული, გაუგებარია, რატო გამკაცდა, რატო ადევს, რატო არ მიმდინარეობს ეს პროცესი, ხო, როგორ მიდის საერთოდ მიწების შესყიდვა, აუქციონების თემა, მილიონი ესეთი თემა აკუმულირებული ყველა სფეროში, სადაც დაგროვილია ძალიან ბევრი პრეტენზია. კი, და ჭირდება ამას კონკრეტული გადაწყვეტები და ამას ჭირდება კვალიფიციური ხალხი. ამას ჭირდება არა ასე ვთქვათ, არ ვიცი, მოდი დავასაქმებ ნათესავსა ბიძაშვილს ან მამიდაშვილს, ამას ჭირდება ძალიან კვალიფიციური კადრი და იქნება ამ პატარა ქვეყანაში კიდე არ არის ამდენი არაპარტიული რესურსი და ხო შეიძლება კორპორაციებს ყავთ ხოლმე, ესეთ ძალიან მსხვილ კორპორაციებს, რაღაც შეიძლება ყავდეთ 3 მილიონი თანამშრომელი თქო, ნუ ხსამ თუ გაჭარბებ არ ყავთ ამდენი ნამდვილად, მაგრამ რისი თქმა მინდა, ნუ ქვეყანა იმდენად პატარაა, რომ შეიძლება რაღაც კორპორაციის თანამშრომლების მოცულობის იყოს და რით ვერ დავაკეთოთ. კიდევ ისი თქმა მინდა, რომ არ შეიძლება რომ არ გამოიყენო ყველა არსებული რესურსი. ისევ როგორც ჩემთვის გაუგებარია, რომ რატო გაირიყვნენ პოლიტიკური პროცესიდან ის ხალხი, რომელზეც თავიდან ბატონი ბიძინა ამბობდა, რომ ესენი არიან გადასარევი, მადლობა უნდა უხადოთო კვირიკაშვილს, რომ ყოველდღე მოდის სამსახურშიო და ერთად გავიღვიძეთ და ბატონი კვირიკაშვილი აღარ არის. უცებ და თურმე მადლობა კი არ უნდა უხადოთ, თურმე მთელი ეკონომიკური კრიზისი მისი ბრალი ყოფილა. ბოლო პერიოდში ის კვირიკაშვილს მუდმივად კარგად ახსენებს, ჩვენთანაც კარგად ახსენა იმ დღეს. არ არის ასე, ბატონ გიორგისთან ჩვენ ვცადეთ ისინი რაღაც თავად გადიან მე ამ ჩვენ ძალიან გვინდოდა ის მოსულიყო ძალიან რთულია თეონა ხო არა მესმის შორენა მაგრამ თავად ეხა ჩვენ ხო ძალით ამ ხალხს ვერ გამოვიყვანთ არა მე მესმის მე ხა ამ წუთას არ ვლაპარაკობ შენზე თქვენზე რომ რატო არ არის თქვენს ეთერში უბრალოდ მე რისი თქმა მინდა რომ ძალიან ისედაც ძალიან ცოტანი ვარ და ისედაც ძალიან ცოტაა კვალიფიციური და კეთილსინდისიერი ადამიანური რესურსი. მით უმეტეს სახელმწიფო უწყებები, რითაც შეიძლება დაკომპლექტდეს, ხო? და მე მგონია რომ არ შეიძლება აი ესე ვიწრო პარტიული იმიდან ხო გეუბნებით რაღაცა უფრო თამამები უნდა იყვნენ პოლიტიკოსები და დარჩნენ ამ სივრცეში მიუხედავად პარტიული წყენებისა და ასე შემდეგ. გეთანხმები ამაში. და რაღაცა უნდა გამოვიყენოთ ყველა რესურსი და ნებისმიერი ადამიანის მათ შორის შეიძლება სულ არ მოგწონდეს ვიღაცა პოლიტიკოსი, მაგრამ ის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა პოლიტიკური პროცესის ნაწილი. თავარია გავაგებინოთ ეს ამ ხალხს და ჩვენ ძალით ვერ გამოვიყვანთ. ეხლა მე ნიკარითი დავამთავრია. გავიმარჯვოთ. მე ვილაპარაკოთ ყველაფერი და ნიკა, აი მე დადგება, ზეგი დადგება და 2020 წლამდე თუ ესე გავაგრძელეთ, ვერ ვილავთ და არა მიშას ძახილით ვეღარ გაიმარჯვებს ეს ხელისუფლება. ხვალისთვის არა მიშა, არა ნაცებს, არა ძალადობას. შორენა ძალიან დიდი მადლობა. შორენა შავერდაშვილი საგამომცემლო სახლის სეზანის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენი ყოფილი კოლეგა.